სატელევიზიო სკოლა სტუდია ინკოგნიტო იწვევს ნიჭიერ ახალგაზრდებს. შეისწავლება ჟურნალისტიკის ხელოვნება, მეტყველების კულტურა, თავისუფალი აზროვნება, მონტაჟი, მსახიობის ოსტატობა, ოპერატორის ხელოვნება, ფრანგული და ინგლისური ენები, პლასტიკა და რაც დავარია პრაქტიკები ტელევიზიაში. სურთ გახდეთ წარმატებული ჟურნალისტი და მიაღწიოთ სასურველობას. მაშინ დაგვიკავშირდით 5-19-65-25. ვსწავლობ სკოლა აკადემიაში, დიღომში და ვსწავლობ იქ. რა ვიცი, ვფიქრობ, რომ კიმ კარდაშიანს დავსგავსები, ანუ კონკრეტული ინტერესით და მიზნით არ მოვსულ არ აქვს. Ну, ვიცოდი, რომ ძალიან კარგი სკოლ ჯგუფი ეყავით, დავინტერესდი თქვენით და ამ მიზნით მოვედი ძირითადად. მირჩიეს ბევრმა ახალგაზრდაც მირჩია და მოვედი. გადაცემა, რომელსაც პირველად ისურვები, რომ გააკეთო. ალბათ გავაკეთებდი მოდაზე, რაც ასაც მაგაზეა, რაც მისი დასმეც ესეთი რაღაცები და ვფიქრობ, რომ შევძლებდი და თავს გავარტყმოდი ასეთ გადაცემას. კოგნიტარა ტოკენ ახლა ძალიან განსხვავებული სახელია და ორიგინალურიც. ასე კონკრეტული მნიშვნელობა არ ვიცი, ალბათ რაღაცას ნიშნავს სხვა ენაზე. ან ძირითადად ალბათ ბავშვებს უკავშირდება ჩემი ფიგურებით. Ну, ალბათ ძირითადად ბავშვების გამოქვია ინკოგნიტო. ყველაზე მეტად მიყვარს Harry Potter-ის წიგნები, ყველა ნაწილი მაქვს აკითხული ახლის ჩათვლით. ფილმებიც მაქვს ნახი, მაგრამ ასევე მიყვარს მელოდრამის სტილის ფილმების წიგნები. წინა ზაფხულს წავიკითხე შერჩევა ერიტა და ერთადერთი, ასე ვქვია წიგნის სამივე ნაწილს. ძალიან მომეწონა. ასევე სიამაყე თუ ცრურ წმენა ძალიან მომწონს. გიჟდები მაგ წიგნზე, ისე კარგად არის ყველაფერი გადმოცემული. აი, კიდევ 1000-ჯერ წავიკითხავდი ალბათ, რომ ქონდა მაგის დრო და საშუალება და ალბათ ყველაზე საყვარელ წიგნად მაინც სიამაყეს თუ ცრურ წმენას დავახასიათებდი და დავსახლებდი. ეს წიგნი არის ძალიან ბევრ რაღაცაზე, სიამაყეზე, ცრურწმენაზე, სიყვარულზე, მეგობრობაზე, ყველაფერზე ერთად. ანუ ძალიან ბევრი რამ ვისწავლი ამ წიგნიდან, როგორ უნდა მეგობრობა, თუნდაც სიყვარული ის, რომ ადამიანი შეიძლება გარეგნულად შეაფასო. ანუ ზოგადად ამაზია მთელი წიგნი, რომ ადამიანი, რომელიც ყოველს უხეშად ექცევა და ყოველსთან არ აქვს კარგი დამოკიდებულება, ის ბოლოს ყოველზე თბილი ადამიანი აღმოჩნდება, ვიც კი საერთოდ დედამიწაზე არსებობს და ყოველზე მთავარი შინაარსი ამ წიგნის არის, რომ ადამიანი არ უნდა შეაფასო გარეგნულად, ის უნდა შეაფასო შინაგანად და ჩემთვისაც ეს ყოველზე მთავარია. ჩემი ეს დარსობს, რადგან ანუ მე თვითონაც მაქვს გამოცდილი, მყავს უახლოესი ბიჭი მეგობარი, რომელსაც აი ყოველთვის უყვარდი და ძალიან კარგადაც მიგებს. ჩემთვის ერთ-ერთი საუკეთესო მეგობარია და მასთან ისევე ახლოს ვარ, როგორც ჩემს სხვა საუკეთესო მეგობართან, ასე რომ ვთქვათ. Ну, რა თქმა უნდა, ხა ფიქრობ, რომ გოგო და ბიჭი შეიძლება იყვნენ მეგობრები. მეგობრები კი არა, საუკეთესო მეგობრებიც, რადგან ისე ერთმანეთს გოგო გოგოს გაუგებს და ბიჭი ბიჭს, მაგრამ ანუ ეს უკვე სხვანაირი დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ. და თუნდაც პირიქით, გოგო ბიჭს ძალიან კარგად მისცემს რჩევას, ანუ ხოლმე რაღაც რო ძმაკაცები ერთმანეთს, ასე რომ ვთქვათ, ბოლომდე არეხსნებიან, არსებობს ესეთ რაღაცები და ამ შემთხვევაში ჩემი აზრით ყველაფერი პირიქით არის და ერთმანეთთან ისე ახლოს არიან გოგო და ბიჭი მეგობრობის დროს, როგორც არასდროს, ჩემი აზრით. მე ვარ მარია ვედიაშვილი, 14 წლის და ინკოგნიტოში მოვედი ჩემი ცხოვრების გასაუმჯობესებლად.